ქართული ოცნების მხარდამჭერებს დღეს ლევან გაჩეჩილაძე, მისი ძმა გიორგი გაჩეჩილაძე იგი უცნობი და ამ მრჩეულთა ლიგას შეუერთდა. ლევან გაჩეჩილაძე აცხადებს, რომ ის არ აპირებს არჩევნებში მონაწილეობას, თუმცა მონაწილეობას მიიღებს ყველა იმ ბრძოლაში, რომელიც სააკაშვილის წინააღმდეგ იქნება მიმართული. დღესვე თავისუფლების მოედანზე მიმდინარე აქციას ნინო ბურჯანაძე და სახალხო კრების ლიდერები ნონა გაფრინდაშვილი, რეზო ესაძე და ლუკა კურტაინძე შეუერთდნენ. ბურჯანაძემ განაცხადა, რომ ის აქციაზე სტუმრის სტატუსით მივიდა და ამით სოლიდარობა გამოუცხადა ქართულ ოცნებას. ბურჯანაძის თქმით, მას სურს ხალხს პოლიტიკოსთა ერთიანობა დაანახოს. Solidarობა ერთმანეთისაკენ ამბიჯის გადადგმა უნდა იყოს ორმხრივი. ცხადია. ჩვენ დავაფასეთ ის, რომ ბატონმა ბიძინამ გუშინ სწორი გადაწყვეტილება მიიღო. სახალხო კრება იყო, არის და იქნება, სადაც იქნება ჩვენი საზოგადოება, საქართველოს მოსახლეობა, იმიტომ რომ ეს რეჟიმი არის დასამარცხებელი. ამ შანსის ესე იგი გაშვება ხელიდან. როგორც შეიძლება დღეს ახალი რეალობიდან გამომდინარე არ შეიძლება. ეს არის რეალური ბრძოლის დასაწყისი, ბრძოლას ყოველთვის აზრი და სახალხო კრება და დემოკრატიული მოძრაობა ყოველთვის იქნება იქ, სადაც მიმდინარეობს სააკაშვილის რეჟიმის დემონტაჟის რეალური ბრძოლა. ჩანს, რომ ძალიან მრავალრიცხოვანი აქციაა და ეს იმას ნიშნავს, რომ დღეს მთელი მსოფლიო შეიტყობს იმის შესახებ, რომ სააკაშვილს და მის კრიმინალურ ბანდას დასაყრდენი ჩვენ საზოგადოებაში არ აქვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და არ აქვს დასაყრდენი არც პოლიტიკურ სპექტში, არც ხალხში.